ეს ენერგიული გოგონა თაკოსი ჭინავაა. ახლა სწორედ მისი ჯერი მოვიდა. ძალიან ჩაფლული ვარ ხელოვნების სფეროში. მამიკო არის ჯაზმენი, ძმა არის დრამერი, რაც შეეხება დეიდებს, სამი ბალერინაა, სამი მუსიკოსი. ასე მივყვებით ხელოვნების ბილიკებს. გარდერობით ხარ მოსული? ნუ სიმღერისთვის შეიძლება გამოიყენო. რა მაგარია? ძალიან დიდი სურვილი მაქვს სიმღერის. აქ მოვედი და იმედია გამიმართლებს. გამარჯობათ, მოგესალმებით. გამარჯობა. თუ შეიძლება თქვენი გვარი, სახელი? თაკოსი ჭინავა, 17 წლის. რა შეგისრულებთ? მე შეგისრულებ თინა თერნერის Proud Mary's. კი ბატონო, სიამოვნებით. Well, life's good to job in the city, and I'm working for the man every night and day. And I never lost for me to sleep and won't be puff away, being smarter band. Big wheels keep on turning, round, round, keep on burning, rolling, rolling, rolling on the river. All right. მე ვფიქრობ, რომ ბევრად უფრო კარგად არ გეწყინოს, მაგრამ მოძრაობ ვიდრე მღერი. ვიცი. იცი ხო? თაკო, მე გირჩევდით, რომ სატელევიზიო ცეკვების კონკურსში მიიღოთ მონაწილეობა, ოღონდ სერიოზულად. ეს არ არის სათქვენო ფორმატი სამწუხაროდ და მე გეუნებით არას. მეც არა უნდა გითხრა და დავეთანხმები ზაზას. ჯობია რომ უფრო მეტად ცეკვაზე იმუშაო. ვიზიარებ იმას, რომ ვოკალური თვალსაზრისით თქვენ არ ხართ ჯერ მზად ამ კონკურსისთვის. ნახვამდის. ვიზიარებ, რომ თქვენ მეგონა რომ ვიზიარებ სამწუხაროდ. მიუხედავად დიდი მონდომებისა, თაკომ ოქროს ბილეთი ვერ მიიღო. თაკოს ცეკვა და სიმღერა ერთად არ გამოუვიდა.